ტიპი აქვს? კი. არა, ჯი მაქვს. ეგ რა არის? ეგ არის. ეკრანია? კი. ეგ ანტენაა. ანტენა. მანქანებს ხო აქვს ანტენა? რატო? რადიოს უნდა მოусმინონ მუსიკას მაგიტოფონს. ვინ გიყიდა ეგ? ნათნია. რა ქვია ნათნიას? ნაშე ნათნია. ნაშა ნათნია ქვია? თუ ნაყინი ნათნია? ნათნია. აი ეს გაგიხარია ძალიან? როგორი დიკა? მაჩუქე მე ეგ დიკა. შენ სხვა დიკებიც ხო გაქვს? ეგ რა, ეს ძვენია. რომელია ძვენი? ის დიკები? არა, ეს დიკა არის ძვენი, ძვირი. ძვენი. ძვენი. აბა ძვირი ხის და. ძვირი ხის და არ მაჩუქებ? ისი ძვირი ხის. აბა ჩართე როგორ ითვება რო არ ვიცი. ეს აბა დააწვიმ და ამას. აბა მიდი. დააწექი აბა აი ითვება? აუ შეხედე. Bluetooth mode. რა მაგარი დიკა გაუჩუქებია ნათნიას. რა მაგარი ნათნია გყავს? მე მაჩუქე ნათნია. ნათნია მაჩუქე. მე მიყიდი დიკას. დაჯექი, დაჯექი იქ. იქ დაჯექი. იქ დაჯექი, დაჯექი. გიყიდი. მაჩუქე შენი ნათნია? აი ეს რა შენ გიყიდი ამ ძმაინს. ნათნია მაჩუქე შენი ლაშა ნათნია. კი ბუჭო რა და შენ გიყიდი ამ არ მაჩუქებ ლაშა ნათლიას? რატო? მე მე არ მყავს ეგეთი ნათლია და ცოტა ვარ, მეც მაჩუქე რომ მეც მიყიდოს მერე რაღაცა. აი რა? აბა შენ მე გიყიდი. აა მე გიყიდი. შენ მიყიდი? ჩა მაღაზიაში და გიყიდიხვანე. ენა ადვეა. ადვე მე გიყიდი. შენ ადრეა მე მიყიდი ხო? კი, ჯენ ადვეა. აი. აი მაღაზიებშია. აი მაღაზიაშია. კაი. როგორც არის. მარის ატხოვებ პიპია, რატო არ ატხოვებ მარიამს? მე ახლა ვიყიდი. ატხოვებ მარის შენ დიკა. მაის არ უნდა. უნდა, მაი გოგოა. მერე რა? აბა ბიჭებისაა. გოგოა. გოგო ყმა უნდა. კაცის მანქანა. კაცის მანქანა. ყოჩა. ლიმონიკია. ყოჩა. ლიმონიკია მშენე. ნახე რა. აი ამ შენები დიმანიკია, იცი ეს. მაგარი ყავს ნახე. აი მაღაზიაში იყო დიდი დიმანიკები. ხო, იყიდებოდა? კი. დიდია შენა. კაი. ან მანქანა მაჩუქე, ან ნათლია მაჩუქე, რომელიმე მაჩუქე. ე რა ხედავ. აი შენია..